ტელეკომპანია რუსთავი ორის გენერალური დირექტორის დაკავებას საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ეხმიანება. ორგანიზაციის თელავის ოფისის ხელმძღვანელის მარეხ მგალობლიშვილის თქმით, საია საქმის დეტალებს არ იცნობს, თუმცა აღნიშნავს, რომ სამართალდამცველებს თუ გარკვეული დოკუმენტაცია გააჩნდათ, რომელიც მის დანაშაულებას ამხელდა, ნიკა გვარამია პროკურატურაში არ ამოწმის, არამედ ბრალდებული სტატუსით უნდა დაებარებინათ. მგალობლიშვილის განმარტებით არაა გამორიცხული, რომ სამართალდამცველებს გვარამიას დაკავების საფუძველი ჩატარებულმა დაკითხვა მისცა. მარეხ მგალობლიშვილის განცხადებით, ტელეკომპანიის გენერალურ დირექტორს განსაკუთრებული იმუნიტეტი არ გააჩნია და კანონის წინაშე იგი პასუხსაგებს. მისივე თქმით, გვარამიას დაკავების საქმესთან დაკავშირებით ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია მონიტორინგს აწარმოებს. საერთოდ თუ გარკვეული სამართალდამცველ ორგანოებს ჰქონდათ გარკვეული დოკუმენტაცია, რომელიც მის დანაშაულებას ან საფუძველს და ეჭვს ქმნიდა, მაშინ უმჯობესი იქნებოდა, რომ ნიკა გვარამია გამოძახებული ყოფილიყო უკვე სხვა სტატუსით, თუმცა არ არის გამორიცხული, რომ დაკითხვის პროცესში, რომელიც რამოდენიმე საათს გაგრძელდა, გამოიკვეთა ისეთი მომენტები, რომელმაც საფუძველი მიცა სამართალდამცველ ორგანოებს, რომ გამოეყენებინათ უკვე ასეთი ფორმა, როგორც არის დაკავება. გენერალური დირექტორი, რა თქმა უნდა, არ არის განსაკუთრებული იმუნიტეტის მქონე პირი და კანონის წინაშე ჩვენთან ყველა თანასწორია. ამიტომ ამ ეტაპზე ჩვენ ამას ვერ შევაფასებთ, როგორც ზეწოლას მედია საშუალებებზე.